მოგეწონა? კაია? ჩაყვაპე? გამიხე პირი. არ გინდა? გამიხე პირი. ჩაყვაპე? კიდე ცივა. წმინდა გიორგის სახელზე? ახლა მივდივარ ქალბატონთან და ჩემი არ იყო ჩამოსული, მჟავე გვინდოდა, გვეყიდა და მუხრანში აქვს გამოტანილი. აი ესე აქ მოვადიათ. რაც გინდა სულ გაგულო. ხო და საბოლოოდ ძალიან ბევრი მჟავე გვაჩუქა, იმიტომ რომ დედონას მაყურებელია. ხო და მინდა რომ მეც გავახარო და შოკოლადები მოვუტანე და აქედანაც ღრმეს მადლობას გადავხვდი, არ ვიცი, მთელი გულით. დიდი მადლობა. არ ვიცი, კობა დამპირდა, რომ სამაგრს გამიკეთებს მანქანაში. რომ დავდო ხოლმე რაღაცას რომ ვიღებ. თავის მხარეს კი აქვს გენაცვალი, ერაში ჭირდება რომ ვერ გაიგებ და მე არა მაქვს აგერ. მარიკო. გული მისკდება, კარგად მოიჭიდე დე. თბილისში დაგვრჩა მარიკოს ჩუსტები, ამიტომ აქ ვუყიდეთ. აჩვენო? გაჩვენე დე. ეხლა გავიხდე ფეხს და ჩემ გამომწერებს. ბავშვი ბასონაჭკებით დარბოდა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ესენი. გადაწყვიტა. გადავწყვიტა, აბა უნდა გადავწყვიტო. ანუ ისე ცხელა რომ რა გითხრათ ხალხო, ისე ცხელა და თქვენ წარმოიდგინეთ. მამაჩემმა ვერ სუნთქავთ თბილისში ოფიციალურად სასუნთქი გზები გვაქვს გადაკეტილიო, ისე ცხელაო. გუშინ აქაც იწვიმა სოფელში. ეხლა გინდა წამოვწვე? წამოწე კიდე და მაგრამ თბილისში ბევრად უწვიმია კიდე. ახლა სოფელში არ ვართ, მუხრანში ვართ. და მზია, ანუ აღარ წვიმს, მაგრამ აი კაი ტალახი იყო დილით რა. მარიკონა იქით არა, აქეთ გადმოდი. და ის არის რა ქვია. საქმეზე ჩამოვედით, წესით უნდა ყოფილიყო საბუთი უკვე, ანუ გარდაცვალების. ხო და არ ვიცი, რაღაცა გააჭიანურეს ძალიან. მეორე დღესვე წესით მზად უნდა ყოფილიყო და მე რამდენი დღეა. ხო და მესიჯი არ მოუვიდა ჩემს მეუღლეს და ჩამოვედით, ანუ რა ხდება, რატო არ არის ამ დეხას. მესიჯი შეიძლება რაღაცა პრობლემა იყო SMS-თან დაკავშირებით, ვერ გამოიგზავნა თუ მოკლედ არ ვიცით და მაგიტომ შემოვიარეთ, მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ შორია მუხრანის ცენტრიდან იუსტიცია და ისე მიკვირს ხალხო, ისე მიკვირს. ესეთი რაღაცები ხო ცოტა ცენტრისკენ არის ხოლმე მეტნაკლებად და რა ამის მუხრანის ბოლოშია ეს ისა იუსტიცია. გარედან ლამაზი კი არის. მაგრამ ანუ შორია. პირველად ვნახე. დედა მეც. გამინიაო. იცი გაგინიაო. იმხელა სტადიონია გაკეთებული აქ, რომ ყობა ჩამოვარ და სიმართლე რო გითხრათ. მოდი ცოტა ახლო მივწიოთ, რომ დავინახოთ. ნახეთ რა კარგად გაკეთებულია სტადიონი. ძალიან კარგად. თუ ვინმე თამაშობს, ეგ არის თორე. გაკეთებული კი. ასევე იუსტიცია. კედელში შეგახედოთ. მშვენივრად არის მოკუსკუსებული გაკეთებული. არ ვიცი რა მოწამლა ჩემი ანა და ჩემი მეუღლე, ვერ გავიგეთ რითი მოიწამლენ, სავარაუდოდ ვფიქრობთ რომ მოწამლა ბადრიჯანმა. ნიგზიანმა. გუშინ ძალიან ცუდად იყო საღამოს ჩემი მეუღლე და დღეს ანა გახდა ცუდად. ხო და კიდე კაი რომ მეც არ მოვიწამლე. თქვენ იცით, მე ადრე მოყოლილი მაქვს, ბადრიჯანმა ისე მომწამლა, რომ ამის ზედ გადავყევი და ამის სული გავაფრთხე და ძალიან მეშინია ხოლმე მაგის ჭამა. როგორც ჩანს, საბუთი მზად არის, საბუთით მობრძანდება. ხო, SMS-ი რატო არ მოვიდა, ოღონდ არ ვიცით. რას გაიგებ? წავედით სოფელში. წავალ თქვენ დააწყეთ საკან ნელა და როცა მარჩებით და მისა. ცხოვრება აიწყედე. ჩემო ლამაზო, კაი. ბოლო არის კარგი ამერიკული რა. მოვადუღოთ ყავა ჩემი მეუღლესთვის და ჩემი დედამთილისთვის. ქალბატონი ანა აღზდგა და აკეთებს უნალექოს ნაყინით. დღეს გაიწყება. დღეს ყველაფერი ირღვევა, ამიტომ აი ეს ქილებია, რომლის ყიდვაც მინდოდა და ძალიან მომწონს, ძალიან ყავის და შაქრის. იქ მაღაზიაში ვერ მოვასწარი გადაღება, მაგრამ აი ძალიან კარგია და სხვათა შორის სახლისთვისაც ასეთი მინდა, იმიტომ რომ კარგი ტევადია და ძალიან მომწონს და თან ცალი ღირდა 7 ლარი, მაგრამ ეს არ მახსოვს სად ვიყიდე. კი, გვექნება. მაგრამ არ მახსოვს რომელ მაღაზიაში ღირდა 7, აი ეგ არის ახლა. სად ვიყიდე არ მახსოვს. ეს არაყია? არ, აუ ბორჯომია ეს. აღარ გახსნა. წყალი არა აქვს. სხვა რამეში იმას ქენი, რა ქვია, მანამდე შედგი საყინულეში, ათქვიბენ და მანამდე საყინულეში შედგი. და ძალიან ლამაზია მოკლედ. და თბილისში სხვათა შორის ესენი 7 ლარზე ძვირი ღირს, მინდა ავღანიშნო ეს ფაქტი. ჩასვლა. წყალია, ხო ეკობა შედგა. სხვები სვამენ ნალექიანს, ჩვენ გავლებთ უნალექოს. აუ, ჩემი შემარჯვა. ყველა ქილაში რო ყავა ყრია, ეს ნეტა კარგია ეს ყავა? ეს ნალექიანია? აა, უი. არა, გადმოვყარე უკვე. არა, ზოგი ქილიდან გადმოვყარე და ზოგი ისევ ის არის. მიუხედავად იმისა, რომ იწვიმა და ვითომა და ისე ცხელა ხალხო. ისე ცხელა იწვის ყველაფერი ხა კიდევ ნავ ეს გამოვიდა, რა ქვია. ვითომ ჩადილია და მზე ჩავიდა, უფრო სწორად გამოვიდა კი არა. მაგრამ ძალიან მალე დაუბრუნდით მუხრანიდან, რაღაცები ვიყიდეთ და ეგრევე წამოვედით. ესე იგი ლეღვი მაჩუქეს. მზის დამცავები მაჩუქეს. წასასმელი ეს წუპიკებშია, აფთიაქში. მოვიკითხავ ავესის გოგოებს მუხრანში, რამდენიმეა მე მგონი ზუსტად არ ვიცი ხა იმ მონაკვეთს რა ქვია მე ვაპატიეთ, მაგრამ ძალიან გამიხარდა და როგორც მოხდი მუხრანი ძალიან აქტიურად მიყურებს და ყველას ძალიან დიდი მადლობა. ასევე სასწაული ხალხი მუშაობს. თუ არ ვცდები წმინდა გიორგის ქუჩაზე არის დარბაზი. გიორგის მალე მოვალ. გიორგი ქვია მე პატრონეს იცი. ნუ ვინც იცის მოკლედ მიხვდება ვიზია მაგ საუბარი. იქ მომუშავე პერსონალი ხალხო, ნუ მე სიტყვები არ ყოფნის უბრალოდ მიცნეს და აი არ ვიცი, ისეთი ღიმილით შემხვდნენ და რაც არ უნდა დამჭირვებოდა არაფერზე რო უარს არ მეუბნებოდნენ და აი უღრმესი მადლობა, ისეთი ბედნიერი ვარ და რაღაცნაირი ის მქონდა შეგრძნება, რომ ანუ ადამიანებს უყვარხარ და იმხელა ჯილდოა ეს, რომ შენ ადამიანებს უყვარხარ, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან სწორ გზაზე ვდგავარ და ეგ არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, აი უმნიშვნელოვანესი. ასე რომ მოვიკითხავ ყველა იმ ადამიანს, ვინც არის ჩემი მაყურებელი. მუხრანმა გამოოცა, ძალიან ბევრი მაყურებელი მყოლია მუხრანიდან, ჯერ მე ვინც ვნახე და ვინც არ ვნახე, ალბათ ისინიც ბევრნი არიან. წავიდე. რაო დედა? ახლა ვხვდები, რომ ჰამაკში ჯდომა ყველა არის საუკეთესო გადაწყვეტილება. თან ჩემ წონას უცვლებ. 200 კილოს. ლეიბი ჩავაფინეთ, რომ უფრო სუფუქად ვისხდეთ. ანა წავიდა თბილისში, რაღაც საქმე აქვს. დღეს საღამო სამივე ჩემი მულით და ანაც ხვალ საკურთხე უნდა გავუკეთო. ჩემს მამამისს გადავიტანოთ ეკლესიაში. როგორი ხმობია ბუნების. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენს გესმის ეს ჩიკჩიკი. ასე სიამოვნო ხმებია. არ დაგიმალავთ სახლი მენატრება. ძალიან მენატრება. თვის ბოლოს მოდის მამა ჩემი და იქნებ 1-3 დღით წავიდნენ. და მერე ისევ ამოვიდა, იმიტომ რომ აქ ერთმანეთი გვჭირდება. განსაკუთრებით ჩემს დედამთილს ჭირდება გვერდში დგომა, ბავშვის აკყოფნა. ამიტომ დიდხანს არ გავჩერდები თბილისში, რაღაც საქმეები მაქვს. ფას პოსტი დავდე Facebook-ზე. ძალიან ბევრმა ადამიანმა გამიცრუა იმედი სამწუხაროდ და ვის დამალვას არ ვაპირებ ნამდვილად, რომ დაწყენი ვარ გარკვეულ ადამიანებზე. თქო და ბევრი ალბათ ჩემზეც იყო ადრე დაწყენი, არ ვიცი. მაგრამ მე ჩემი წინი წყენა გამოვხატე, რა თქმა უნდა, სახელები და გვარები არ დამისახელებია ბუნებრივია. ადამიანები ვაიმე ორშაბათს სამუშაო დღეა ვერ მოვიცალე. შენ გვერდში დგომისათვის ამ დროს კვირა დღეც არსებობდა. და კიდევ სხვა დღეებიც, მაგრამ რას ვსახავთ. ალბათ ვიღაცისთვის ისეთი ძვირფასიც არ ხარ, რომ რაღაცები გადადოს შენს გამო. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ ისეთი გვარცა ვიღაცებისთვის აღარ ვიქნებ. მინდა სწორად გაიგოთ, მე იმ ხალხისგან არ ველოდებოდი, ვისაც თავის დროზე ან გვერდში ვერ დავუდექი, ან რაღაცა ვერ გავიგი, ან გვიან გავიგი და ასე შემდეგ. მე ბევრი ისეთი ადამიანისგან ველოდი, ვისგანც უნდა, ნუ, მოხდებით. არ უშავს. ნაკლები ვალდებულებები მექნება გარკვეული ადამიანების მიმართ. კარგია. მომაკლდება ბევრი ადამიანის რაღაცა ვალდებულებები და ჩვენ ხო ვიცით, ყველა სჭირდება ადრე თუ გვიან რაღაცა გვერდში დგომა. ყველას ყავს მშობლები, დედამთილები, მამამთილები, ბიძები, რა ვიცი. და ვიღაცას გვერდში დგომა, ეს ადამიანური ამბავია. ყველა სჭირდება. რაღაცები უკეთ დავინახე. სამწუხაროდ. მადლობა ღმერთს, რომ უამრავი ადამიანი დამიდგა გვერდში. ჩემი სამითესაო და კიდე ბევრი ადამიანი. გამარჯობათ ბავშვებო, დღეს ჩვენ აღარ ვივლით ბაღში, დღეს ჩვენ მე და დედა შევლება გვაქვს და ეხლა გაჩვენებ ჩვენ როგორ ვხატავთ. სუნა მოცნახეთ რა ლამაზი მაქვს, ვარდისფერი რა თქმა უნდა გუშინ წინ მამამ მიყიდა და ესეთი ლამაზი სუნამო მე და მამამ ავირჩიეთ. Hello Kitty-ს ვარდისფერი იყო და იმიტომ ავირჩიეთ და აბა უსუნეთ. კაი სუნი აქვს. თქვენც დამიწერეთ კომენტარებში და კარგი სუნია ძალიან. ეხლა დავისხავ და თქვენ გაჩვენებთ. უნდა დავსხავ. აი ეს. აი როგორია? ზუსტად კარგი სუნია. ეხლა მეც ვუსუნებ. ძალიან კაი სუნი აქვს. ეხლა მე გაჩვენებთ როგორ ვხატავ. ეხლა ცოტა დამრჩა კიდე. კიდე ბოლომდე უნდა გავაფერადო და დამრჩა ამისთვის რაღაცები მაქვს. რა? ჭირდება წითელი. წითელი მიხვდით რაში გვჭირდება, ანუ ჩემი ფერია და მაგით გვჭირდება წითელი ფერი. ხო, ბავშვებო, წითელი ფერი გვჭირდება. ამიტომ ნახეთ, ბზინავს ჩემი კაბა. ეხლა გამოვიცვალე და ძალიან კაი იყო. ვიდეოში ის რაც მინდოდა და აი ეს ჩავიცი მოკლედ. ეს შავად არის და მოკლედ შავად არ გვინდა რომ ხლები გაგვიჭუჭყიან და ამიტომ მე ავირჩიე ვარდისფერი. დედიკო, რასაც ჩემი თავმომასწავლებელი თხოვდება და ჩვენ ბაღი აღარ გვაქვს შებულება, გვაქვს უკვე დასვენება გვიწევს. ვისთან გადადიხარ ფრესქულში, დე? დიდებთან. ანუ მე ფრესქული უნდა ვიყავ. ვისი ბავშვი უნდა იყო, დედა, ვი ჯგუფში გადადიხარ? თეას ჯგუფში. თეა ის არის, რომელსაც ძალიან ხშირად ვახსენებ და სამდე ბედნიერი ვარ, რომ თეა ჯგუფში უწევს ფრესქული, აი ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია, რომ ფრესქული უწევს ჩემ თეასთან. აი ვერც კი წარმოგიდგენიათ ალბათ, აი უბედნიერესი ვარ და მარიკო გიჟდება თეაზე. რა თქმა უნდა, თამუნამასწავლებელი რო ყოფილიყო, თამოსთან გააგრძელებდა, თუმცა ბედნიერებას ვუსურვებთ ჩვენ თამუნამასწავლებელს. ვაი! მის პირად ცხოვრებაში და ერთი წუთით დამელოდეთ. პროფესიულ კარიერაში. ანაბანა. მოუყევი გოგოც, რომელია განაბანა? აი, მე ვიტყვი და დამიწერეთ კომენტარებში როგორ სიმღერა იყო აი ეს. ეხლა მისმენთ, ხო? ანაბანა, ანაბანა. მამა ხო არაფერი, მე არ მესმის, დედა ისინი რას გაიგებენ. ანაბანა, ანაბანა, სიხარულმა ვამიტანა, ჩემი ქვეყნის სიყვარულმა სადღაც წამიყვანა. თაში ჩანჩქერები ვნახე, ბარში იავარდის ყანა, ეს პატარა საქართველო რა ყოფილა მისთან, ეს პატარა საქართველო რა ყოფილა მისთან. კარგი შვილი. ეგრე მასწავლა თამნა მასწავლე. მასწავლებელმა და ძალიან კარგი იყო, რომ ანაბანა მასწავლა. თან უფრო კარგი იყო. მალე თიას ჯგუფში გადავდივარ და მიხარიაც და ამიტომ მე თან მასწავლებელს გავგზავნი გულებს ახლა. გაუგზავნიდე. ჩემო მასწავლებელო, მიყვარხარ თამნა. რო თხოვდები, ძალიან მიყვარხარ და მენატრები ძალიან. ჩემო სიყვარულის კუნძულა. დედას გულის კუნძულა. თამნა მასწავლებელსაც ძალიან უყვარხარ, აი ძალიან. დე. მერე ნახავს რომ თამნა მასწავლებელმა მერე ჩემ მარიკამ რა გამიგზავნა და ეგეც ნახავს. ო, და გაუხარდება დე ძალიან. ძალიან გაუხარდება. რა თქმა უნდა გაუხარდება დე. ეხლა მე დავხატავ და მე რო დიდი გავიზრდები, გეტყვით რა პროფესია უნდა ვიყო. ექიმი, დამლაგებელი და მშენებელი და მსახიობი. და სულ ეგ არის. შენ მოწადინებას ენაცვალა დედა თან სულ ეგ არისო და ხო. შეკრული უფრო მიხდება, მაგრამ ესე მიყვარს თმების გაშლა. არა, ჩემო სიცოცხლე გაშლილიც ძალიან გიხდება, დე. რატომ ამბობ ეგრე, დედი? ძალიან გიხდება, დე. ესეც მიხდება, რომ შეკრულ თმასაც გავაკეთე. და ესეც მიხდება გაშლილი თმა. ყველაფერი მიხდება მე. თქვენც გიხდებათ ბავშვებო. კომენტარებში დამიწერეთ. მე და დედა ვართ ლამაზი და მამიკაც. და ყველა ოჯახი რაც ჩვენთან არის და თამუნაც და თეაც და ჩემი ბავშვები და ფრესკულიც. და მიყვარს. მიყვარს ეგეთი რაღაცეები, როცა დიდები არიან, პატარები, დედიკოები, მამიკოები და ყველა ოჯახები და ბაღში რო ვარ მე პირადად ძალიან მწონს. თამნა მასწავლებელი თხოვდება და მე მენატრება ეხლა. მენატრება ძალიან უფრო მენატრება. ძალიან მომენატრება. როცა თხოვდება ხოლმე მასწავლებელი. ეხლა შეგახსენებთ, რომ აი ეს არ არის გაფერადებული. აი ეს არის სტიკერი, კიდე ბევრი სტიკერი მაქვს. გაჩვენებთ ეხლა კარგად გაჩვენებთ. აი ძალიან ბევრი სტიკერი მაქვს, რასაც ხედავ. ძალიან მიყვარს ესეთი რაღაცები. მე მინდა ერთი რო დავიკრა ეხლა. ან მეორედ შემიძლია რო დავიკრა. ან ხელზე ამა. სადაც გინდა. არა. აქ მე არ მინდა, ხელზე მინდა. აი აქ ზემოთ. ზემოთ. და აი როგორ მიხდება ზემოთ. ეხლა მეორე. ხალხმა მიგავანძეთ, იმიტომ რომ ეს მინდა. არ ყვევით ეს საუბრე დედა, რანაირად საუბრობ? რაღაც ამ ბოლო დროს გაკვირდები მარიკო და შენი საუბარი არ მომწონს დე. არ აბოლოვებ სიტყვებს და რასაც აბოლოვებ გაურკვევლად, რატო? ა დედა. არ შეგიძლია საუბარი თუ რა ხდება? სწორად ვესაუბრო. რა თქმა უნდა, დედიკო, შენ იცი და რო არ იცოდე კიდე გასაგებია და ვიტყვი რომ უჭირს საუბარი ეს ასურგერის გამოთქმა უჭირს, ის უჭირს. როცა არ გიჭირს, ძალით რატო ამახინჯებ სიტყვებს? კაი, ახლა ნორმალ. მე ნერვიულობ, დედა, იმიტომ რომ შენ არ იცი დამახინჯება სიტყვების და ამ ბოლო დროს გაკვირდები და ამახინჯებ და ვერ მივხვდი, ანუ რა იწვევს ამას ვერ მივხვდი. რატო? მითხარი აბა. ეხლა მე არ მიყვარს მსგავსი საუბრები, ნორმალურად ისაუბრე თუ შეიძლება. მე ახლა როცა შეგიძლია. ეს არ დავკრათ. სიო. ეხლა ჩავალაგებ ჩემ პენალში. ამაში ნახეთ რა ლამაზია იუნიკორნის სისაწყლებით სახათი, რა თქმა უნდა, ღრუბლებით, ყურებით, რა ვიცი, ყველაფერი ახატია, რაც საჭიროა. ეხლა ჩავალაგებ და გაჩვენებთ როგორ გამართლდება. აი ჩავალაგებ და გაჩვენებთ აუცილებლად. ჩავალაგოთ. აი ეს პასტა აუცილებლად დაგჭირდება. თან საათით კი დროც არის. ასე ნახეთ. სილისა თანაც მაგარია. კაი, ჩავდოთ, მოდი. ჩავდოთ, ძალიან მიხარია რომ აი თია მასწავლებელმა მომიტანა. როცა მე დაბადების დღე მქონდა და 5 წლის გავხდი, მაშინ მაჩუქა აი ეს. საჩუქარი ქონდა ჩემთვის და მაჩუქა. კიდე ჩემ მასწავლებელმა თანამასწავლებელმა მე მოვიტანა ბლოკნოტი შტიჩის და ბლოკნოტი შტიჩის და კიდე პასტა შტიჩისთან ფერადი იყო. აი ეს სახაზავი. ნახეთ როგორ სახაზავია. თან პრინცესები ახატია. თან დისნეის. როგორც ხედავთ. აი ახლა გაჩვენებ. ხო დისნეიდან არის. აი ეს პრინცესები. ხო? მეორე სახაზავი მქონდა, მაგრამ გამიტყდა. ფეხი რო დავაფიჯე. მაშინ გამიტყდა საწოლზე და აი სახაზავი დამრჩა ერთი მხოლოდ. და თუ მეორეც გამიტყდება, აი ეგ არ ავშავს, არაფერიც არ მომივა მე. ახლა რამდენი ზომაა? აი ამდენი ზომაა. იწובה ჩემი კარტოფილი. კარტოფილი ყველასია. თან სასარგებლოა. ჩავდებ ეხლა ამაში. თან აქ არ შეგვიძლია დრო ჩადო. მაგრამ რასაკმად იკეთებ ზედა? კარტოფილს. მე უკვე უთხარი აქ აი ეგ რომ იკეთებ დედა კარტოფილს. უთხარი უკვე ძალიან სწაფი ვარ და მაგიტომ. აქ არ შეგიძლია დრო ჩადო. და უკან არ შეგიძლია, ყველაფერი შეგიძლიათ რომ ჩადოთ ამ პენალში. რაც საჭიროა. კაი. ახლა დავხატოთ და მერე ვისაუბროთ. დავხატოთ და ვისაუბროთ ერთად. ბავშვებო, აბა თქვენ მითხარით, რომელი პროფესია უნდა გამოხვიდეთ, როცა დიდი გაიზრდებით? კაი. ყველამ მკითხა? კარგი. კაი, მოიცალეთ ორ ჯუთი და მელოდეთ. აი, ჩემი პრინცესა. მარიკონა, დღეს წყალი დალიე. დადე, დედა, ეგენი ის არის გასარეცხია და დალიე წყალი დღეს. კი. მიდი დალიე. ძალიან არ მომწონს შენი ცოტა წყლის ძალების ამბები. კიდე დალია. ჩამოვყევი, ეგ ჩამოგიტანე წყლის ბოთლი. წყლის ბოთლი. ანდიტას დარჩა და მე მაჩუქა. ხო, უფრო სწორად დარჩა, აი, ბავშვი ყველაზე იმას ისეთ რამეს გაიხსენებს, რასაც შენ ვერ გაიხსენებ. მართლა იხარდე. დარჩა და დარჩა, მაგრამ გითხრა რომ იხმარეო დედა, გამოიყენეო. ხო და კი არა, ხო შემინახეს ხო? ხო და ვიმხმარე და კიდე ბაღში წავიღე აი ეს ბოთლი და კვლევდი რამდენიც მინდა. და ამიტომ კიდე დავლევ ახლა. ნიკო დაემშვიდობე, რა საქმე მაქვს, ტელეფონი მჭირდება ჩემოს სიცოცხლე. აი. დაგემშვიდობებით ახლა, იმიტომ რომ დედას ტელეფონი სჭირდება და აბა კარგად. 50 წუთია დგავარ და ვფიქრობ, გადმოვაჩიო ჩემი ტკივილები თუ გულში შევიდახო, მაგრამ ისე რომ ვთქვათ, რატო უნდა შევიდახო. ახლა აყვანილი მყავდა ისა ინგლისურის პედაგოგი. უნდა მესწავლა hello, hello. Hello ხო იცით რა ჭკუდა შემშალო, ხო. რო ისა ბარბის პრემიერა ყოფილა. რა ვიცი, ვარდისფერები უნდა ჩაიცო და წახვიდეო. ხო და გამოვიწყიპე, გამოვიზბინე დიზაინერი ავიყვანე, აჰა, ესეც უნდა წამეღო. ასე მეტი დამაჯერებლობისათვის, რომ ვითომ ჩანთა. ძალიან მიხვდებოდი ნახა ჩანთა თუ ბალღი. ხო და აჰა, ესენიც მქონდა. ესენი და ხელთათმანიც რომ რამე რო ყოფილიყო, ესე მექნია. რა ქდეს? ეგეთი არ მე გამიგია. არ დამპაჭიჟეს. არ ვიცი. ჩემ გულს რა დაამშვიდებს ვერ გეტყვი. ვითომ ცოტა გამომწერი მყავს ახლა 4000-ზე მეტი მყავს TikTok-ზე. 12000-ზე მეტი მყავს დოდონას ბლოგზე და ეცოტავათ. არ ვიცი. ახლა ჰელოს ვერ ვიტყოდი მე თუ როგორ არის საქმე. აჰა, როგორ გამოვიყურები ხალხო, ახლა გულზე არა ვარ, ასესად უნდა წავიდე. ჩვენში დაჭესა ზიარა ვარ. რა ვიცი, არც არავის ქორწილი არ არის რომ წავიდე. ახლა კუდახთან ასე ხო არ წავალ. მაგრამ არც არავინ მომპუტა რა, რა ვიცი, სადმე წავიდე არ ვიცი, მაგრამ რა ტურზე მაინც წავალ. როგორ გამოვიყურებ. დამაკვდა. ეს დიზაინი დამაკვდა. აჰა, ასე უნდა ავიქუჩხუჩოთ. 1 2 3, სტოპ. ეყოფა, აღარ უნდა მეტი. აჰა, აჰა, ნარიადულად ცალზე გადმოყრილი. აჰა. აჰა, აი მეტი და ვერ ავხედავ. აჰა. დამაკვდა. ხალხო, ეშველის თვალწარმი როგორ არ დამატიჟებ. ჩემოთი არ დადის. ის არის. იმ ფრუები დაუპატიჟებიათ, ვისაც ბევრი გამომწერი ყავს. ვიზე ნაკლები ვარ, ახლა გაფიცებთ მამიდაშვილებს. აჰა. ვდგავარ ქალი ვარ. ის არის. ინფლუენსერი ვარ მეც. ხო და რა ვიცი. ეტყობა მე დამინახეს ჩამოდათვალში თუ როგორ არის შეიძლება დამირეკე და მე არ ვიყავი. არ ვიცი, ვერ გავიგე. ნერვები მაქვს ძალიან მოშვილა ხა. დავდგებოდი და ვიტყოდი hello, hello, hello. მაგის ჩავიყვანე ინგლისურის პედაგოგი. აჰა. ორი დღე ასე ჩამოკაზმული ვდგავარ. ვერცად ვერ ვიდე, არ ვიცი სად წავიდე. ახლა გული მეტკინა. წავიდოდი და მეც გადმოვათხებდი ჩემ ღირსებებს. ისინი რო იყვნენ ინფლუები. მაგრამ რა ვიცი, არ დამპატიჟეს და მაგათთვის ახლა ქვეში დაჩეს 200 ოთახიანი მოვაშენე ლოჯი ჯოჯოხეთში. უნდა დაიტიო, უნდა თავზე დაასხდნენ ერთმანეთს. ეგ არ იყოს ახლა ჩემი სადარდებელი, მაგრამ გადავრეკე ჯოჯოხეთში და აქაცო ის არისო, ხო იციო, დოდიო, ვერ არის კარგად საქმეო და იმაში ბაყაყებთან უშვებ ჭაობში. რა გინდა შვილო გერაცვალა დედამ ჭკუიდა გადავიყვანე ბავშვი. აჰა, ესეც მაქვს. ყველაფერი მაქვს. მალადეც, მაგარი ნაწყენი ვარ. ახლა შხაპის მისაღებად შევარდი და გამახსენდა, რომ აბა ვიდეო არ ჩამიწერია. და როგორც რა ვიცი, მეტეორი გამოვარდი. მოგეხსენებათ მეტყობა. ხო, ვერ ჩავწერე. რომ ის არის, ყველა ოთახში ხალხი მყარ. სადაც კანი შევაღე, ვიღაც დამხვდა. ანუ რა გამოდის? მე რა წერ ვიდეოებს. ახლა არ ვიცი, სად წავიდნენ და ის არის. ზოგი აიბანზია, ზოგი ნერვიულობს, ზოგი ყავასასვამს და მივასკდი. ხო, ახლა დილის რუტინები დავიწყეთ. ვიწყებთ თვალებით. 1 2 3 სტოპ. არ არის აუცილებელი, გუგები გადმოიბრუნოთ. მერე ვწევთ ამას, რა ჩამოგოძღლასო. 3 2 აძინ. 1 1 სტოპ. აქეთ. 1 1 სტოპ. მერე არის ორი თითი უნდა დაიჭირო, ახლა სამი რო დავიჭირო არის და სულ რა ხდება, არ ვიცი. 1 2 3 თუ მაღლიდან უნდა, აჰა, არ მახსოვს, მაგრამ რას დამეწებ. რაღაცა უნდა იტყაპუნო, აქედან. ახლა ღაბაბის გარეშე, ხო, მე ვერცოცხლობ, ვეღარ სუნთქავ. ვიწყებთ დამუშავებას. 1 2 3. ეყოფა. ეს 4ჯერ. აჰა, ისა, საათ წავიდა ის უბედური. ესენიც მაქვს. ახლა ვიწუწავთ. ზუსტად არ ვიცი რისთვის არის, მაგრამ კარგიაო. ასე. რაღაცა მინერალი ყოფილაო რაღაცა. არ ვიცი. მართლ მადლობა გუგუნებ. ხო, ვაიმედი რა გადამივარდა. ავაცქირდეთ. დამაკუდა. აჰა, ეს რა არის? რა არის ესა? ისა, თმის ლაკი არ მინდა. ეს დავიწყებია. იმის არის. რა ქვია? სეცკები რო ეძახიან, რა ქვია გოგო? მეკაპი. ჩემთვის მაკიაჟი, რა ვიცი. ესე რა ვთქვა. ხო, ის არის. მძიმე მაკიაჟს ახლა ვერ ვიკეთებ. აბა სადაში შევიყვარ, უბრალოდ მიდოდა მეჩვენებინა რუტინა. ახლა მოგეხსება, მე ნარიადული ვარ და ის არის. სხვა არაფერი მიშო და მაინც ლამაზი ვარ, მაინც ნარიადული ვარ და მაინც ვიდიანი ვარ. ახლა, აბა საიდან რო გამოვა, რა ვიცი. თუ დრო მექნება და ხალხი არ იქნება 137 კაცი, რამეს ჩავწერ. შუა დღეს რუტინა მინდა ჩავწერო, დავამატე. რაღაცები დავამატე. აჰა. იქიდან რო გამოვა მივიდარ პურზე. 1 7 პური უნდა ვიყიდო. 2 აღარ ყოფნის, მე სჭამა დავიწყე. აჰა, წავედი. აი მე ისადა. ის ვარჯიშისთვის დავამატე გიტარა. თითები, რო არ მოდუნდეს კუნთები. მუშაობ მე საკუთარ თავს. ყველამ უნდა ვიმუშაოთ ნარიადულად. დაიწყეთ ახლა შეუდექი დილი და საქმეს. მე თუ დილითაც რა ლამაზი. თვალია მეც.